მოვედი, ესე იგი თვალები მაქვს ამოღამებული, აი დააკვირდი. თვალები მაქვს ამოღამებული და რისი ამბავია ესა? გენეტიკური. გენეტიკური, მარტო გენეტიკა არ იქნება აქ. ხვიჩა მამწარებს, ესე იგი ღამე მათენებინებს და ამოღამებული მაქვს გართულებაში მაქვს გადასული ხალხს აგონია კუჭნასლოვის პრობლემა მაქვს და კუჭნასლოვის პრობლემა ხო არ არის ესა? არა, უძილობა, ხვიჩა. უძილობა და ხვიჩა, არა? კი, ხვიჩა აი, აი. ხალხნო, ვაიმე, მიშველეთ უფალო. ორწამიანი შედეგი გაგიგიათ საერთოდ რას ნიშნავს ხალხნო? ეს ვინ არის? ჯადოქარია ვინ არის ხალხნო მითხარით? ხალხნო თუ ვიტყვებოდეთ ძმას ვფიცავარ. ორწამიანი შედეგი და თვალს შეხედეთ. შოკში ვარ, თამთა. აღარც ნონა მინდა, აღარაფერი აღარ მინდა. ხელები ამიწევია ხალხნო, ვისაც ეს პრობლემა გაქვთ, აუცილებლად უნდა მოხვიდეთ. პირობას ვდებ, აი მე ვდებ პირობას და არც უნდა პირობის დადება თამთას პროფესიონალია, მე ვდებ მაინც პირობას, რომ ისეთი კმაყოფილი წავხართ, რომ თქვენი ცხოვრება შეიძლება და სხვანაირად წარიმართება. მადლობა ძალიან დიდი.